საქართველოს საავტორო უფლებების ასოციაციამ, რომელსაც გიგა კობალაძე ხელმძღვანელობს, ცირეხნის წინ სასამართლოში რამდენიმე სარჩელი შეიტანა ახლად დაფუძნებული ანალოგიური ორგანიზაციის გერას წინააღმდეგ. როგორც გიგა კობალაძე აღნიშნავს, გერა საქმიანობა საქართველოს კანონმდებლობას არ შეესაბამება და საავტორო უფლებების სფეროში ერთი წლის წინ დაფუძნებული კომპანია ვერ აკმაყოფილებს კანონის შესაბამისი მუხლებით მოთხოვნილ კრიტერიუმებს. ის ასევე მიანიშნებს იმაზეც, რომ საქართველოს უფლებ მფლობელთა ასოციაციის უკან რუსული ინტერესი და ფული დგას. გიგა კობალაძის თქმით, დავები გაზაფხულისთვის დასრულდება და როგორც თავადი მედოვნებს, GCA ისევ განაგრძობს თავის საქმიანობას კანონიერ ფარგლებში. ფორტუნა შემოგთავაზებთ, როგორც საქართველოს საავტორო უფლებების ასოციაციის, ასევე საქართველოს უფლებამფლობელთა ასოციაციის წარმომადგენლებისა და საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრის პოზიციებს. ჩვენი ორგანიზაცია, საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაცია, ფუნქციონირებს 1999 წლიდან, იმავე წლიდან, როდესაც შეიქმნა კანონი საავტორო და მომიჯნავე უფლებების შესახებ. ამ კანონით განისაზღვრა ასეთი ტიპის ორგანიზაციის შექმნის საფუძვლები და ასევე მისი საქმიანობის წესი. ეს კანონი დეტალურად არეგულირებს, რომ კოლექტიური მართვის ორგანიზაცია, რაც ნიშნავს იმას, რომ მუსიკის მათ ამ შემთხვევაში გამოყენებისთვის ორგანიზაციამ გასცეს ნებართვები, შეაგროვოს ჰონორარი და შემდგომში ეს ჰონორარი გაანაწილოს უფლების მფლობელებზე. აი, ასეთი ტიპის ორგანიზაციის შექმნისთვის კანონი აწესებს გარკვეულ კრიტერიუმებს და გარკვეულ წესს, რა კრიტერიუმების დაკმაყოფილებაც აუცილებელია, რომ ორგანიზაციამ შეასრულოს კოლექტიური მართვის ფუნქცია. ასეთი ორგანიზაცია არსებობს მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში და ბუნებრივია, რომ საქართველოში 99 წლიდან ეს ორგანიზაცია შეიქმნა და მთავარი კრიტერიუმი გახლავთ ის, რომ ასეთ ორგანიზაციას გაფორმებული უნდა ჰქონდეს ურთიერთწარმომადგენლობის ხელშეკრულებები მსოფლიოში არსებულ ანალოგიურ ორგანიზაციათაგან უმრავლესობასთან. თუ ჩვენ მუსიკაზე ვისაუბრებთ, მუსიკაში ამ სფეროში არსებობს დაახლოებით 239 ორგანიზაცია მსოფლიოს მასშტაბით და გამოდის, რომ 120-121 ასეთი ხელშეკრულება უნდა არსებობდეს, რომ ორგანიზაციას საქართველოში ჰქონდეს ლეგიტიმაცია, ანუ უფლება, რომ გასცეს ნებართვა და შეაგროვოს ჰონორარი. ჩვენს ორგანიზაციას დაწყებული 99 წლიდან ასეთი ხელშეკრულება აქვს გაფორმებული თითქმის ყველა ორგანიზაცია, 240-ზე მეტი ასეთი ხელშეკრულება აქვს გაფორმებული და ბუნებრივია, რომ 2006 წლიდან, მიუხედავად იმისა, რომ 2019 წელს დაფუძნდა ეს ორგანიზაცია, დაახლოებით 7 წელი მონდომა ამ ორგანიზაციამ, მაშინ მე არ გახდით ამ ორგანიზაციაში, რომ გაეფორმებინა ასეთი ხელშეკრულებები და მხოლოდ 2006 წელს, როდესაც მიაღწია იმ უმრავლესობას, ანუ იმ ორგანიზაციათაგან უმრავლესობას, ანუ დააკმაყოფილა კანონით დადგენილი მოთხოვნა, მხოლოდ მაშინ შეძლო, რომ გაეცა ლიცენზია და დაეწყო ფუნქციონირება სრულყოფილად. ეს გახლავთ ერთ-ერთი ძირითადი კრიტერიუმი. წინააღმდეგ შემთხვევაში ორგანიზაცია თუ ამ კრიტერიუმს არ აკმაყოფილებს, გამოდის, რომ ადგილი აქვს თვითნებობას, ანუ ადგილი აქვს ფაქტს, როდესაც შენ შეგიძლია გასცე ისეთ რაღაცაზე ნებართვა, რისი გაცემის უფლებაც არ გაქვს, ანუ არ მოუციათ მსოფლიოში არსებულ ორგანიზაციებს ამის ნებართვა შენთვის. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ ყველა ამ ორგანიზაციას, ვინც საქართველოში არსებობს, ვინც მსოფლიოში არსებობს, ყველა ამ ორგანიზაციას ერთმანეთთან აქვს ხელშეკრულება გაფორმებული და ამ ხელშეკრულებით ისინი ერთმანეთს გადასცემენ უფლებას, რომ საკუთარ ტერიტორიაზე წარმოადგინონ დანარჩენი მსოფლიოს რეპერტუარი. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს, ანუ ჩვენს ორგანიზაციას გადმოცემული აქვს მსოფლიოს 240-ზე მეტი ორგანიზაციისაგან უფლება, რომ მათი რეპერტუარი წარმოადგინოთ საქართველოში და მათი რეპერტუარის გამოყენებისთვის გავცეთ ლიცენზია და შევაგროვოთ ჰონორარი. ისევე როგორც ჩვენ გვაქვს გადაცემული იმ დანარჩენ 240 ორგანიზაციისთვის ქართული რეპერტუარის მართვის უფლება მოსილება, ანუ ისინი საკუთარ ქვეყანაში წარმოადგენენ ქართულ რეპერტუარს, აგროვებენ ქართული რეპერტუარის გამოყენებისთვის ჰონორარს და ამ ჰონორარს შემდგომში გვიგზავნიან ჩვენ, ისევე როგორც ჩვენ უგზავნით მათ. ესეც რეგულირდება ბუნებრივია კანონით და მე აქვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი კანონი სრულ შესაბამისობაშია ევროკავშირის კანონმდებლობასთან, იმიტომ რომ ეს არის და იყო ერთ-ერთი ძირითადი მოთხოვნა ასევე ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების, რომ ეს კანონმდებლობა მოსულიყო შესაბამისობაში და ბოლო წლებში რამდენიმე ცვლილება ამ კუთხითაც განხორციელდა. დღესდღეობით ეს კანონი
ანალოგიურია დაახლოებით როგორიც არის ეს დასავლეთ ევროპის ქვეყნებში ამ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში და ასე შემდეგ თემ სოფლიოში და ეს კანონი არეგულირებს ასევე ადგილობრივი უფლების მფლობელების ავტორების თუ შემსრულებლების უფლებებსაც აქ კანონი ყოფს ორ ნაწილად ამ რეგულირებას პირველი ეს არის ჩვენ მოგეხსენებათ გახლავართ საავტორო და მომიჯნავე უფლებების ორგანიზაცია ანუ ჩვენ მართავთ როგორც საავტორო უფლებებს ასევე მომიჯნავე უფლებებს რაც ნიშნავს იმას რომ მუსიკის შემთხვევაში ეს ადვილად გასარჩევია ავტორი არის მუსიკის შემქმნელი და ტექსტის ავტორი ვინც მუსიკის ტექსტი დაწერა ხოლო შემსრულებელი ვინც ასრულებს ამ მუსიკას და ხმის ჩამწერი კომპანია ვინც ჩაწერა შესრულება ეს არის მომიჯნავე უფლების მფლობელი. ორივე ამ უფლების მფლობელს ჩვენი ორგანიზაცია წარმოადგენს და კანონი ამბობს, რომ ადგილობრივი ასეთი უფლების მფლობელების შემთხვევაში აუცილებელია, რომ ჰონორარი შეგროვდეს მხოლოდ კოლექტიური მართვის ორგანიზაციის მიერ და არა უშუალოდ ასეთი უფლების მფლობელის მიერ. ეს პირდაპირ არის გაწერილი კანონში მომიჯნავე უფლებების შესახებ ქვეთავში და ასევე ამას ადგენს მსოფლიოში არსებული მუსიკის სფეროში არსებული მსოფლიო ქოლგა ორგანიზაცია, რომელიც აერთიანებს ყველა აი ამ ჩემს მიერ ნათქვამ 229 ორგანიზაციას და ჩვენ ამ ქოლგა ორგანიზაციის წევრი ვართ და ეს ორგანიზაცია ადგენს სტანდარტს თუ როგორ უნდა მოხდეს კოლექტიური წესით შეგროვება ყველა ქვეყანაში, არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში და ის ამბობს, რომ ადგილობრივი უფლების მფლობელები მუსიკის საჯარო გადაცემისთვის და მუსიკის საჯარო შესრულებისთვის, რაც გულისხმობს მუსიკის შესრულება საჯარო თავშეყრის ადგილებში, ეს იქნება კაფე, რესტორანი, სასტუმრო მაღაზია, კონცერტი თუ ასე შემდეგ და ასევე საჯარო გადაცემა, რომელიც ხდება რადიოს მიერ, ტელეკომპანიის კომპანიების მიერ ეს ჰონორარი უნდა შეგროვდეს მხოლოდ კოლექტიური მართვის ორგანიზაციების მიერ. სწორედ ამაში მდგომარეობს კოლექტიური მართვის არსი და ეს გამომდინარეობს მარტივი პრინციპიდან, კანონის ეს მოთხოვნა გამომდინარეობს მარტივი პრინციპიდან, რომ ცალკე აღებული ნებისმიერი ავტორი მოკლებულია შესაძლებლობას, თეორიულადაც კი მოკლებულია შესაძლებლობას, რომ გააკონტროლოს მისი მუსიკის შესრულება ყველა იმ დაწესებულებაში, სადაც ეს მუსიკა შეიძლება სრულდებოდეს. კანონი უშვებს შესაძლებლობას, რომ იყოს რამდენიმე ასეთი ორგანიზაცია ცალკე აღებულ ქვეყანაში, თუმცა აქვე კანონი ერთ ძალიან მნიშვნელოვან კრიტერიუმს ადგენს, რომ ეს ორგანიზაციები არ უნდა იყვნენ ანალოგიური ერთმანეთისა. ანუ ეს ორგანიზაციები არ შეიძლება ერთნაირი უფლებამოსილები და ერთ და იგივე სფეროში საქმიანობდნენ. ანუ შესაძლებლობა არსებობს იმისა, რომ იყოს მუსიკაში ერთი ორგანიზაცია, ლიტერატურაში მეორე, მხატვრობაში მესამე, ფოტოგრაფიაში მეოთხე და ასე შემდეგ. ჩვენ ყველაფერი გვაქვს და ამ შემთხვევაში ჩვენ მუსიკაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ გერას შემთხვევა, მუსიკის შემთხვევა და ეს კანონის კრიტერიუმის გამომდინარეობს იმ მარტივი ლოგიკიდან, რომ იმ შემთხვევაში თუ იარსებებს ორი ანალოგიური ორგანიზაცია ერთი და იგივე სფეროში, მაშინ უბრალოდ მოხდება კოლექტიური მართვის პრინციპის დარღვევა, გაიყოფა რეპერტუარი, მოსარგებლეს მოუწევს, რომ ორ ანალოგიურ ორგანიზაციას გადაუხადოს ერთი და იგივე რამეში ფული და ავტორიც დაკარგავს შესაძლებლობას, რომ თვითონ აკონტროლოს ფასი, რა დაადგინოს კოლექტიური მართვის მიერ გაცემული ლიცენზიის ღირებულება. აქედან გამომდინარე შესაძლებლობას უშვებს, თუმცა ვიმეორებ, უშვებს მხოლოდ სფეროში ერთი ორგანიზაციის არსებობის შესაძლებლობას და არა სფეროში რამდენიმე ორგანიზაციის არსებობის შესაძლებლობას. რაც შეეხება სარჩელს, როგორც იცით, უკვე ერთი წელი სრულდება თითქმის, რაც შეიქმნა ანალოგიური მიზნით ორგანიზაცია, რომელსაც სურს, რომ იყოს კოლექტიური მართვის ორგანიზაცია, თუმცა ის ვერ აკმაყოფილებს ჩემს მიერ ჩამოთვლილ აი ამ კრიტერიუმებს, ის მას არ აქვს გაფორმებული ურთიერთწარმომადგენლობის ხელშეკრულები არათუ უმრავლესობასთან, არამედ ძალიან ცოტასთან, შეიძლება ერთთან ან ორთან კონდეს გაფორმებული. ის ვერ აკმაყოფილებს ასევე იმ კრიტერიუმს, რომ სფეროში ერთის არსებობის შესაძლებლობას უშვებს კანონი და არა მეტისას. აქედან გამომდინარე, ეს ორგანიზაცია არ არის კანონიერი, მისი მოთხოვნა ნებისმიერი მოსარგებლის მიმართ გადაიხადონ ჰონორარი არის სრულიად შეუსაბამო კანონთან და სწორედ აი ამის დადასტურების მიზნით და ასე ვთქვათ, უკანონო საქმიანობის აკრძალვის მიზნით ჩვენ იძულებული გავხდით, რომ მიგვემართა სასამართლოსთვის და სასამართლოში მიმდინარეობს არა ერთი, რამდენიმე ასეთი დავა, 3-4 ასეთი დავა, უკვე იყო რამდენიმე განხილვა მათ შორის ერთ დავაზე და მე ვარაუდობ, რომ გაზაფხულზე ეს დავა უკვე უნდა დამთავრდეს და სასამართლომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, კანონის შესაბამისად ბუნებრივია და ობიექტური გადაწყვეტილება, რომ
ეს ორგანიზაცია, თქვენს მიხსენებული ორგანიზაცია, ვის მიმართაც ჩვენ სარჩელი შევიტანეთ, ავერ აკმაყოფილებს კანონის მოთხოვნებს, შესაბამისად მას არ აქვს უფლება, რომ ნების რომელიმე მოსარგებლეს, ამარა აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება რესტორანი, კაფე, ბარი, რადიო კომპანია, ტელეკომპანია, მოსთხოვოს ჰონორარის გადახდა. იმიტომ რომ აი მარტივად რომ წარმოვიდგინოთ, თუ მას არ აქვს ხელშეკრულებები, ნახეთ მარტივი ახსნა, თუ მას არ აქვს ხელშეკრულებები და დაუშვათ გადაუხადა რომელიმე მოსარგებლემ მას ფული. მან ეს ფული ხომ უნდა გაანაწილოს ვინმეზე? როგორ გაანაწილებს ის ამ ფულს, თუ არ ყავს პარტნიორი, რომელსაც ეს ფული ეკუთვნის? საქართველოში სტატისტიკურად დაახლოებით არის გამოყენება 65%, 25%-თან, ასეთი შეფარდება 35%-თან, ასეთი შეფარდება ქართულ და უცხოურ რეპერტუარს შორის. 35% გამოიყენება ქართული რეპერტუარი და 65% გამოიყენება უცხოურ რეპერტუარს. ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ თელი მსოფლიოს რეპერტუარს არ შეიძლება აღემატებოდეს ერთი რომელიმე კონკრეტული ქვეყნის რეპერტუარი. აქედან გამომდინარე, ჩვენ როდესაც ფულს ვაგროვებთ, ჩვენი ფული 65% მიდის უცხოეთში, ანუ ირიცხება იმ ორგანიზაციებში, ვის უფლების მფლობელებიც არიან გამოყენებული საქართველოში და 35% ერიცხება უშუალოდ აქ ქართველ უფლების მფლობელებს, ავტორებს თუ შემსრულებლებს. ზუსტად ამაშია საქმე, რომ ის ფული, რომელიც დაუშვათ მათ გადაუხადა რომელიმე ორგანიზაციამ, ისინი ვერ მისცემენ ამ ფულს ვერავის უცხოურ უფლების მფლობელს, იმიტომ რომ ასეთი უფლების მფლობელთან მათ არ აქვთ ურთიერთობა, შესაბამისად არ აქვთ ხელშეკრულება. მაგრამ რაც შეეხება ქართველებს, ქართველ უფლების მფლობელებსაც კანონი ეუბნება იმას, რომ თუ მათ სურთ, რომ ამ წესით, კოლექტიური მართვის წესით სურთ, რომ მიიღონ ჰონორარი ამა თუ იმ გამოყენებიდან, მათ უფლება აქვთ მიიღონ ეს ჰონორარი მხოლოდ კოლექტიური მართვის ორგანიზაციის მეშვეობით. და კოლექტიური მართვის ორგანიზაცია საქართველოში კანონმდებლობით შექმნილი არის ერთადერთი საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაცია და მათ უფლება აქვთ, რომ საავტორო უფლებათა ასოციაციიდან მიიღონ ეს ჰონორარი და იღებდნენ კიდეც ამ ჰონორარს ბოლო პერიოდამდე, ვიდრე ისინი დაუშვათ შევიდოდნენ შეცდომაში, მე მაინც ასე ვიტყვი, ამ გერას მიერ და ასე ვთქვათ, უარს იტყოდნენ ჩვენთან ურთიერთობაზე. ასეთი რამდენიმე ადამიანი არსებობს, რამდენიმე ათეული ადამიანი არსებობს, რომელიც მე ვფიქრობ, რომ შეცდომაშია შეყვანილი, ისინი ბოლომდე ვერ ერკვევიან საკანონმდებლო მოთხოვნაში, ბოლომდე ვერ ერკვევიან იმაში, რომ გერა არის უკანონო ორგანიზაცია და მას უფლება არ აქვს უბრალოდ, რომ მათი სახელითაც თუნდაც ჰონორარი მოითხოვოს რომელიმე მოსარგებლისგან. და მე ვფიქრობ, რომ ეს სასამართლო გადაწყვეტილება, რომელიც იქნება და დასრულდება სასამართლო, ეს სასამართლო გადაწყვეტილება კიდევ უფრო მეტად მოფენს ნათელს ამ სიტუაციას და ბუნებრივია, რომ ეს ავტორები თუ შემსრულებლებიც საბოლოოდ დარწმუნდებიან, რასთან აქვთ საქმე, საბოლოოდ დარწმუნდებიან იმაში, რომ ერთადერთი კანონიერი ორგანიზაცია არის ჩვენი ორგანიზაცია და გააგრძელებენ ჩვენს ორგანიზაციასთან ურთიერთობას. ცოტა უფრო მომიწევს რამდენიმე წინადადებით, ცოტა უფრო შორიდან დავიწყო, იმიტომ რომ ეს ბუნებრივია არ მომხდარა ავტორების თუ შემსრულებლების ინიციატივით ამ გერას დაფუძნება და ამ გერას შექმნა. ამას უფრო ცოტა ღრმად მიმავალი და შორს მიმავალი ფესვები აქვს. ეს ყველაფერი დაიწყო ჯერ კიდევ 2017 წელს აგვისტოში, როდესაც აი მე ჩემს მიერ ნახსენები იყო მსოფლიო კოლგა ორგანიზაცია სიზაკი, არსებობს ასეთი ორგანიზაცია, რომელიც არის მსოფლიო, რომელიც აერთიანებს მსოფლიოში არსებულ ყველა ორგანიზაციას და ის ადგენს რეკომენდაციებს, თუ როგორ უნდა იმუშაონ ამ ქვეყნებმა, ის ადგენს არამარტო რეკომენდაციებს, არამედ აფასებს სიტუაციას, ადგენს რეიტინგებს და ასე შემდეგ. და აი ამ მსოფლიო ორგანიზაციის რეიტინგების მეშვეობით 2015 წელს საქართველო, ანუ ქართული ორგანიზაცია, ჩვენი ორგანიზაცია გახდა ლიდერი პოსტსაბჭოთა ქვეყნებს შორის. ამის აღსანიშნავად საქართველოში ჩატარდა ევროპის კომიტეტი. ყოველწლიურად ტარდება ევროპის კომიტეტი ევროპის ყველა ქვეყანაში, სხვადასხვა ქვეყნებში და პირველად პოსტსაბჭოთა სივრცეზე მოხდა ის, რომ 2015 წელს, რადგან ჩვენ გავხდით ლიდერი ქვეყანა პოსტსაბჭოთა სივრცეზე, ჩაატარეს ევროპის კომიტეტი საქართველოში და ევროპის ყველა ქვეყნის ჩვენი ტიპის ორგანიზაცია იყო ჩამოსული. აი აქედან დაიწყო პრობლემები და პრობლემები ბუნებრივია შეიქმნა რუსეთის მხრიდან. შეიქმნა რუსეთის მხრიდან, იმიტომ რომ ისევე როგორც ყველა დანარჩენ სფეროში, ვერ ეგუება და ვერ შეეგუა იმასაც, რომ საქართველო ამ სფეროში გახდა უფრო წარმატებული, ვიდრე იყო ის, ვიდრე არის ეს სფერო რუსეთში. და 2015 წლიდან მოყოლებული დაიწყო ზეწოლა ჩვენზე და დაიწყო მუშაობა იმაზე, რომ საქართველოში სიტუაცია რამენაირად დაესუსტებინათ და დაემყარებინათ, ხელში ჩაეგდოთ აქაური, ასე ვთქვათ, სიტუაცია, დაემყარებინათ კონტროლი ამ საავტორო უფლებებზე საქართველოშიც. 2017 წლის აგვისტოში ამ მიზნით რუსეთმა შექმნა, რუსეთის ჩვენნაირმა ორგანიზაციამ,
ორგანიზაციამ შექმნა ევრაზიული კავშირი. ეს ევრაზიული კავშირი შექმნა ჩემს მიერ ნახსენები მსოფლიო ქოლგა ორგანიზაციის საპირწონედ და ერთგვარ კონკურენტად, რომ ევრაზიულ მხარეში მომხდარიყო არსებული ორგანიზაციების გაერთიანება და ეს ყოფილიყო გარკვეული კონკურენტი ამ მსოფლიო ორგანიზაციისა. ამ ევრაზიულ კავშირში რუსეთმა შეიყვანა ხუთი ქვეყნის ჩვენნარი ორგანიზაცია, ეს არის აზერბაიჯანი, სომხეთი, ყირგიზეთი, ყაზახეთი და ბელორუსი. მეექვსე ქვეყანად მოვიაზრებოდით ჩვენ და 2017 წლის აგვისტოდანვე დაიწყო ჩვენზე შემოთავაზება და მე უფრო ზეწოლას დავარქმევდი ამას, რომ გამხდარიყავით ამ ევრაზიული კავშირის წევრი. გამართა დაახლოებით 4 შეხვედრა, მათ შორის თბილისში იყო ჩამოსული რუსული დელეგაცია, რომელსაც მე პირადად შევხვდი და ისინი თავაზობდნენ, რომ გამხდარიყავი ამ ევრაზიული კავშირის წევრი და ამავდროულად მათ შექმნეს IP chain-ი, ასეთი სახელწოდების კომპანია, რომელმაც დაიწყო ამ ევრაზიულ კავშირში შემავალ ქვეყნებში, აი ამ ჩემს მიერ ჩამოთვლილ ხუთ ქვეყანაში შეგროვებული ჰონორარის ცენტრალიზებული წესით განაწილება. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს IP chain-ი, რომელიც არის რუსული კომპანია და მოსკოვში ბაზირებული კომპანია, აქ იყრის თავს ყველა ინფორმაცია ამ ქვეყნების ავტორების და შემსრულებლების შესახებ. საუბარია პირად ინფორმაციაზეც მათ შორის, როგორც არის სახელი, გვარი, პირადი ნომერი, მისამართი და ასე შემდეგ, და უნდა მომხდარიყო ჩვენი შესვლა მათი განზრახვით ამ ევრაზიულ კავშირში და უნდა გვესარგებლა ამ IP chain-ით, ანუ ჩვენთან შეგროვებული ჰონორარიც უნდა განაწილებულიყო ცენტრალიზებული წესით და მათ უნდა ჰქონოდათ წვდომა ამ პირად პერსონალურ ინფორმაციაზე. ბუნებრივია, რომ ჩვენგან ამაზე უარი მიიღეს და უარი განპირობებულიყო მარტივი მიზეზით, რამდენიმე მიზეზი ჰქონდა. პირველი, ეს ეწინააღმდეგებოდა სიზაკის, ასე ვთქვათ, სიზაკის ფოლის, მოდი ასე ვთქვათ, პირდაპირ სიზაკის წეს, ასე რომელიც მეერად ჩვენ ვართ აღიარებული რეფორმატორ ქვეყანათ ამ სფეროში და ეს ბუნებრივია გამოიწვევდა ჩვენი საერთაშორისო იმიჯის შელახვას. მეორე, ეს ეწინააღმდეგება ევროკავშირთან ჩვენი ასოცირების ხელშეკრულებას, სადაც ამ ხელშეკრულების 4 ძირითად შესასრულებელ პუნქტში ერთი პუნქტი არის ინტელექტუალური საკუთრების და საავტორო უფლებების დაცვა და სახელმწიფოს აღებული აქვს ვალდებულება, რომ ამ სფეროში ისეთივე ორგანიზაციები და ისეთივე წესით ფუნქციონირებდნენ, როგორც ეს ფუნქციონირებს ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. და ყველაზე უფრო მთავარი, მესამე მიზეზი რაც არის, ეს გამოიწვევდა ჰონორარის შემცირებას, ეს გამოიწვევდა ჩვენი პოზიციების დაკარგვას და საბოლოო ჯამში ეს დააზარალებდა ავტორს, რადგან ისინი მიიღებდნენ გაცილებით უფრო ნაკლებ ჰონორარს, ვიდრე ისინი იღებენ დღეს. ეს რომ ასე მოხდებოდა, ამის ეს არ არის მხოლოდ ვარაუდი, ეს არის ემპირიული ფაქტებით დადასტურებული, როდესაც უკრაინაში რუსეთმა გააკეთა ზუსტად იგივე და უკრაინაში ჯერ კიდევ 2013 წელს, როდესაც უკრაინის ჩვენი ტიპის ორგანიზაცია იყო ლიდერი პოსტსაბჭოთა ქვეყნებს შორის, მოახერხა რუსეთმა, რომ იქ შეცვალა კანონი საუბედუროდ, ანუ ლობირება გააკეთა და კანონი შეიცვალა. კანონმა იქ დაუშვა შესაძლებლობა, რომ შექმნილიყო ბევრი ასეთი ორგანიზაცია და რუსეთმა შექმნა 18 დამატებითი ასეთი ორგანიზაცია. საბოლოო ჯამში 19 ორგანიზაცია აღმოჩნდა, რომელმაც ხელოვნურად შეამცირეს ტარიფები და საბოლოო ჯამში ამან გამოიწვია ის, რომ უკრაინაში შეგროვებული ჰონორარი შემცირდა დაახლოებით 25-ჯერ. ანუ 25-ჯერ უფრო ნაკლებს იღებს დღეს ავტორი უკრაინაში, ვიდრე იღებდა ის რამდენიმე წლის უკან, თუმცა 2018 წელს მათ აღადგინეს ეს ჩანაწერი კანონში და კვლავ დაიწყეს დაბრუნება იმ ნიშნულ ზე, რომელიც ჰქონდა 2013 წლამდე. სწორედ ჩვენმა უარმა განაპირობა ის, რომ რუსეთმა გადაწყვიტა, რომ სხვა კუთხით, ასე ვთქვათ, შემოეტია ჩვენთვის და მათ იპოვეს რამდენიმე ადამიანი, რუსეთში მოღვაწე რამდენიმე ადამიანი, ქართველი ხელოვანი მუსიკის სფეროში მოღვაწე, რომელთა მეშვეობითაც დააფუძნეს აი ეს კვაზი კოლექტიური მარცხ ორგანიზაცია და დაიწყეს გადაბირება ჩვენი წევრების, ჩვენს ორგანიზაციაში არსებული ავტორების და გადაბირების ერთადერთი ბერკეტი, რომელიც მათ ჰქონდათ და აქვთ, არის ფული. არის ფული, რომელიც რუსეთმა არ დაიშურა, რომ გადაეხადა ამ ხალხისთვის და ბუნებრივია, რომ ერთადერთი მოტივაცია ამ ხალხის გადასვლის, ასე ვთქვათ, იმ ორგანიზაციაში იყო უფრო მეტი ჰონორარი და თქვენს მიერ ნახსენები ის, რომ უკმაყოფილო იყვნენ იმით, რომ ვერ იღებდნენ დაუშვათ იმდენს, რამდენიც და უფრო ცოტათაც იღებდნენ, ის არ იყო საკმარისი და ეცოტავებოდათ, ეს იყო მიზეზი ზუსტად
ზუსტად იმისა, რომ ანუ ეს მიზეზი კი არ გამოიყენეს, შექმნეს ეს მიზეზი, რომ თითქოს ჩვენ არ ვაკეთებდით ამას გამჭვირვალედ, თითქოს ჩვენ არ უხდიდით შესაბამის ჰონორარს ამ ადამიანებს და ბუნებრივია, რომ ამ მიზეზის შექმნით, ანუ შეიყვანეს შეცდომაში ეს ხალხი, გადაუხადეს უფრო მეტი და ეს ხალხიც ბუნებრივი აღმოჩნდა მოტყუებული და აღმოჩნდა მათ ასე ვთქვათ ბანაკში. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩვენს მიერ ნახსენები ლიდერის პოზიცია, რომელსაც ჩვენ ვინარჩუნებთ დღემდე და 2018 წელს არათუ ვინარჩუნებთ, არამედ გავასწარით ორ ევროკავშირის წევრ ქვეყანასაც, როგორიც არის სლოვაკეთი და ბულგარეთი, სწორედ რეიტინგი დგება ორი მაჩვენებლით. ერთი არის შეგროვებული და განაწილებული ჰონორარის ოდენობა და მეორე არის გამჭვირვალება ამ პროცესისა. სწორედ აი ამ ორი კრიტერიუმით ვართ ჩვენ ლიდერები პოსტსაბჭოთა სივრცეზე და უბრალოდ სასაცილოა იმაზე საუბარი, ჩვენთან რაიმე არ ხდებოდა გამჭვირვალედ, ყველას ჩვენ ვუხდიდით იმ ჰონორარს და ვუხდით დღემდე იმ ჰონორარს, რომელიც მათი გამოყენების პროპორციული, ანუ რა პოპულარობითაც ისინი და მათი ნაწარმოებები გამოიყენება ამა თუ იმ მოსარგებლის მიერ, ჩვენ დადგენილი ტარიფების შესაბამისად შეგროვებული ჰონორარი სწორედ აი ამ პროპორციით იყოფა და ამ პროპორციით ხვდება ყველას, რომელიც არის უფლების მფლობელი. ხოლო ის, რომ კი ვადასტურებ, რომ გადაუხადეს მეტი და სწორედ ეს იყო ერთადერთი ბერკეტი, რითაც შეეძლოთ მათ, რომ გადაეყვანათ ეს ხალხი, ანუ გადაებირებინათ ეს ხალხი და ბუნებრივია, რომ თუ გინდა რომ გადაიბირო, უნდა გადაუხადო უფრო მეტი, ვიდრე ის იღებს. მაგრამ კითხვაზე, როდესაც ფული გადაუხადეს ამ ხალხს და რამდენიმე ისეთმა ჩვენმა წევრმა, რომელიც არ ასე ვთქვათ შეცდა და არ აყვა ამ ცდუნებას, დაუსვა კითხვა, როდესაც მას შესთავაზეს, ხო, დაუსვეს კითხვა, რომ კი ბატონო, აი თქვენ მე მთავაზობთ გარკვეული ოდენობის ჰონორარს. თქვათ მითხრათ, ეს ჰონორარი კონკრეტულად რა პერიოდში, რომელი გამოყენებიდან სად შეგროვდა. ასეთ კითხვაზე პასუხი მათ არ აქვთ დღემდე და უბრალოდ ვერ მიიღო ასეთ კითხვაზე პასუხი, რადგან არ აქვთ ჩვენმა წევრებმა, რამდენიმე ასეთმა წევრმა და უბრალოდ ამ მიზეზით მიხვდნენ ისინი, რომ არ იყო აქ ყველაფერი ისე წესრიგში, როგორც უნდა ყოფილიყო და უბრალოდ უარი თქვეს ასეთი ჰონორარი, ასეთი შეთავაზების მიღებაზე და ასეთი ჰონორარის აღებაზე. ეს არის, მე ვიტყოდი, უკვე კარგად ნაცადი ხერხი. ვამბობ, უკრაინაში ეს რუსეთმა უკვე გააკეთა. არ დაჭირდა სამწუხაროდ გაკეთება ამისა ჩემს მიერ ჩამოთვლილ ხუთ ქვეყანაში, იმიტომ რომ ისინი ასე ვთქვათ დამორჩილდნენ ამ წეს და შევიდნენ ამ ევრაზიულ კავშირში. თუმცა იქ უნდა გითხრათ, რომ ჰონორარის შეგროვების მაჩვენებელს თუ შევადარებთ საქართველოსთან, არის დაახლოებით 20-ჯერ ნაკლები ჰონორარი გროვდება მაგალითად აზერბაიჯანში ან სომხეთში ან ყირგიზეთში თუ ყაზახეთში, იგივე ბელარუსში, ვიდრე გროვდება საქართველოში და ამ კუთხით იქ საავტორო უფლებების სფერო არ არის ისე განვითარებული, როგორც ჩვენთან. ჩვენთან განვითარდა ეს სფერო ბოლო წლების განმავლობაში, ინარჩუნებს პროგრესულ განვითარებას. ჩვენ თანდათან უახლოვდებით უკვე და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს და დგებით მათ რიგში და ბუნებრივია, რომ ეს აღიზიანებს რუსეთს. რუსეთს არ მოწონს არათუ საავტორო უფლებებში, არამედ ბევრ სხვა სფეროში არსებული ძლიერი მეზობელი და ეს უკვე ფაქტია და ეს მრავალი ასწლეული დადასტურებული ფაქტია და აქედან გამომდინარე არის ის, რომ დღესდღეობით ცდილობენ, რომ ეს სფეროც მოკლან, სისტემა გაანადგურონ საბოლოო ჯამში. თუ ეს ასე მოხდა და მე ამას გამოურიცხავ, რომ ეს ასე მოხდეს და რუსეთმა სატადელს მიაღწიოს, საბოლოო ჯამში მათი მიზანი არის ის, რომ სისტემა, რომელიც დაიშლება, დაახლოებით 20-ჯერ ან 30-ჯერ ნაკლები ჰონორარი შეგროვდება, ის საინტერესო აღარ იქნება არავისთვის მსოფლიოში და ბუნებრივია ასეთ შემთხვევაში ისინი ადვილად დაეპატრონებიან საქართველოში ამ სფეროს, გააკონტროლებენ ამ სფეროს და მე უფრო მეტსაც გეტყვით, სამწუხაროდ ის ფულის გადახდა, რომელსაც ისინი აკეთებენ ქართველი ავტორების სასარგებლოდ, არის არა მარტო მათი გადაბირების მექანიზმი, არამედ არის მექანიზმი იმისა, რასაც რუსეთი ბევრი საუკუნეა იყენებს უკვე, რომ ეს ავტორები შემდგომში გამოიყენონ მათ სასარგებლოდ. ანუ გაავრცელებინონ მათი სასარგებლო ინფორმაცია, გამოიყენონ თუნდაც ჩვენი ორგანიზაციის დისკრედიტაციის მიზნით და ბევრი სხვა მიზნით იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტად შეასუსტონ ეს სფერო და კიდევ უფრო მეტი ზიანი მიაყენონ ამ სფეროს. თუმცა გამოვთქვამ იმას და დარწმუნებული ვარ ამაში, რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე დამთავრდება მათ შორის სასამართლოს მეშვეობითაც და უკვე სასამართლოს გადაწყვეტილების ძალით იქნება დადასტურებული ის, რომ უკანონობა არ შეიძლება უბრალოდ იყოს ლეგიტიმირებული და არ შეიძლება უკანონობას, თუნდაც ის მიმზიდველი და მომხიბვლელი იყოს, უკანონობას რაიმე გასაოქანი ჰქონდეს ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანა უკვე აღარ არის ის ქვეყანა, სადაც ხდებოდა მსგავსი ფაქტები და სადაც
თუნდაც საავტორო უფლებების სფერო არ იყო მაღალი ინტერესის სფერო თვითონ ავტორების, თვითონ უფლების მფლობელების, საერთაშორისო ორგანიზაციების და სახელმწიფოს მხრიდან.